Սերբեթիայի Բոսնիայի շորիս Սարգենին գզոմի մոսլաղտկա։ Պրամը տրեանի շեսոնեմի շեմդեք բիրվելի մգզավրբի էկսպրեսիս կուպեշի չասկնեն։ Բիլետիս պասի 71 ევროა. Ეს ისტორიული მომენტია. ჯერ აქ ბევრი ჟურნალისტი და არც თუ ისე ბევრი მგზავრია, თუმცა შეგრძნება განსაკუთრებულია. 9 წამეტი ვაგონი იყო და მატარებელს 600 მგზავრი გადაჰყავდა. ახლა სულ 3 ვაგონია. მგზავრობის დროს საზღვრებზე შემოწმების გამო 2 საათით გახანგრძლივდა.